დღეს ვისაუბრებთ ევსტაქის მილის დისფუნქციაზე და ევსტაქიტზე, ანუ ანთებაზე. ახლა ვთქვათ, რა არის ევსტაქიტი. ევსტაქის მილი არის მილი, რომელიც აკავშირებს ცხვირს და ყურის შიგნითა ნაწილს ერთმანეთთან. და აი რატო ამნიშნავენ ახლა საერთოდ ეს ევსტაქიტი ან ევსტაქის მილის დისფუნქცია, იმიტომ რომ ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაზე ახდენს გავლენას, ალბათ ნებისმიერ ვისაც გრიპი და გაციება გამოგიცინათ ასე ყურის ტკივილიც მასთან ერთად, ან ყურის დახშობა მასთან ერთად. აი ეს არის ევსტაქის მილის დისფუნქცია. ასევე, როცა მოგზაურობთ მაგალითად, ან რიკოცზე ადიხართ, ჩქარ ან ჩამოდიხართ, ან თვითმფრინავი უნდა რო აფრინდება, ან რო ჩამოფრინდება დაჯდომისას, როცა მნიშვნელოვნად იცვლება წნევა, ყურები რო გიგუბდებათ. აი ეს არის ევსტაქის მილის დისფუნქცია. ასევე ადამიანებს, ვისაც აქვთ ალერგია, ალერგიული რინიტი, ხშირად უჩივიან ყურების დაგუბებას. ეს არის ევსტაქის მილის დისფუნქცია. ანუ ევსტაქის მილის დისფუნქცია რეალურად ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებას მნიშვნელოვნად აუარესებს და ახდენს გავლენას პირდაპირ. ეხლა რა არის ეს ევსტაქის მილი? როგორც გითხარით, ევსტაქის მილი არის მართლა მილია, პირდაპირი გაგებით ეს არის მილი, რომელიც ატარებს ჰაერს. და ერთი მხრივ ყურთან მიაქვს ჰაერი და ცხვირიდან იწყება. ეხლა ისვის გვჭირდება ეს. გარედან რაღაც წნევა ყოველთვის არის გარემოში, ხო? და ეს წნევა შეიძლება იყოს ძალიან ბევრად მაღალი, რაც არის აქ ყურში მაგალითად. და ამაში რომ ყურის ბარბანი გახეთქოს. ეს რო არ მოხდეს, ამიტომ დამაკავშირებელი ეს მილი არსებობს, რომელთაც რო შეიძლება ადამიანი ჰაერს, მუდმივად ეს ჰაერი ცირკულირებს აქ და წნევა არის თანაბარი. და თუ კი ეს მილი დაიხშობა, ან უმეტესად დახშობა ამ თავარი, ეს წნევის ცვლილება მოხდება ყურში. აი ყურს რო ხატავ, ეს იმით ხატავ ყურს, რომ სინამდვილეში ეს ყურის შიგნით არის, აქ ყურის არხი გვაქვს, რომელიც გარეთა ნაწილია და ჩვენ საუბრობთ ყურის შიგნითა ნაწილზე. წნევა რო შეიცვლება, აქ ჩვენ გვაქვს შეგრძნება შეგუბების, დაგუბების, შეიძლება ყურში შვილი შეგნება ქონდეს, შეიძლება ტკივილი შეგნება ქონდეს თუ ანთების გამოა. ამიტომ გვაქვს სიმპტომები მოკლედ. ყველაზე ხშირი სიმპტომები ევსტაქის მილის დისფუნქციის დროს არის სისასის შეგრძნება, ანუ ყურების შეგუბებას რო ეძახით ჩვენ. ასევე ყრუთ რო გესმის საუბარი, ან საუბარის გაუარესება, სმენის გაუარესება და ყლაპვისას წკაპუნის ხმა თუ გაგიგიათ, ეს არის ევსტაქის მილის გაღება და დახურის ხმიანობა. ეს წკაპუნის ხმიანობა ყლაპვისას, ვისაც გამოგიცდიათ, ეს არის ევსტაქის მილის დისფუნქციის ნაწილი. ეხლა მიზეზები. ყველაზე ხშირი მიზეზი არის ალერგიული რინიტი. ალერგიული რინიტი ყველაზე ხშირი გამომწვევია ევსტაქის მილის დისფუნქციის. გრიპი და გაციება არის მეორე ყველაზე ხშირი მიზეზი და ანატომიური ვარიაცია. რა იგულისხმება ანატომიურ ვარიაციაში? იგულისხმება ის, რომ ბავშვებს უფრო ხშირად ემართებათ ევსტაქის მილის დისფუნქცია ვიდრე დიდებს, იმიტომ რომ ბავშვებს აქვს მოკლე ევსტაქის მილი და ინფექცია უფრო ადვილად ახსნებს, ანთება უფრო ადვილად ავიწროებს, ადვილად ახშობს, შესაბამისად ეს არის პრობლემა. ეხლა ყველა ერთ-ერთი ხშირი ცრუ წარმოდგენა არის, რომ ადამიანს გონიათ, რომ თქვა ყურს თუ ხშირად გაიწმინდა, ეს გაწმინდავს ამ ყურის დაგუბებას, არ არის ეს ესე, ანუ ერთმანეთთან კავშირი არ აქვს. იმიტომ ეს ყურის გაწმენდა და ცვილი, რომელიც გროვდება, არის გარედან, გარეთა ნაწილში ყურის. ეს რაც ხდება, რაც გითხარ, ყველაფერია ყურის შიგნით, ანუ ყურის ბარაბნის შიგნით. ხო, ასე რომ ნაწილი ეს რაღაცები ცვილი და რაღაცები გროვდება ყურის ბარაბნის გარეთ. ასე რომ ერთმანეთთან კავშირი არ აქვს, ანუ გაწმენდა არ უშველის. ეხლა რა შეიძლება, როგორ ვუმკურნალოთ, რა არის მკურნალობა? დამთქნარება ყლაპვა აღებს ევსტაქის მილს. ვალსალვას მანევრი აღებს და ხსნის ევსტაქის მილს. ეს არის ეს ცხვირდა უნდა მოიჭირო და ჩაბერო, ისე რომ პირი დახურო, თან დახურული პირი ჩაბერო, პირის ღრუში წნევა შეიქმნას ცხვირშიც, რა თქმა უნდა, და ეს წნევა მიეწვება გახსნის ევსტაქის მილს. ოღონდ ვალსალვას მანევრის შესრულების დროს უნდა იყოს ფრთხილად, ძალიან არ უნდა მოგივიდეს ის ჩაბერო, იმიტომ რომ შეიძლება ყურის ბარბნები დაიზიანო,
თუ ძალიან მაღალ წნევას შექმნი ცხვირის ხრუში, შესაბამისად აქ სიფრთხილეა საჭირო, ნაზად უნდა ამ ყველაფრის გაკეთება. რაც შეეხება ახლა აი სპეციალური აეროპორტში მაგალითად და მოგზაურობის დროს და აფრენის დროს რო არ შეგუბდეს ყურები ადამიანს, სპეციალური დამცავებია, რომელიც ამ წნევის ცვლილებას აკომპენსირებს, ანელებს ყოველ შემთხვევაში და იცავს ყურს. ასევე კაი აზრია, რომ იყოთ ფხიზლად აფრენის და დაფრენის დროს, იმიტომ რომ როცა ძინავს ადამიანს, უფრო მოდუნებულია ეს გახსნა და კეტვა ევსტაქის მილის და უფრო ადვილია იმის შანსი, რომ დაიხშოს. შესაბამისად, მღვიძარი და ფხიზლად თუ იქნებით, უფრო ნაკლებია შანსი, რომ ეს პრობლემა იყოს. და დეკონგესტანტები, ანუ ცხვირში შესასხურებლები, ჩასაწვეთებლები, ო, რაღაც ფხიზლად უნდა იყოს, იმიტომ რომ ზოგიერთ შეშვევას იწვევს, ასე რომ ანთების საწინააღმდეგო პრეპარატებიც, რა თქმა უნდა, მეტნაკლებად ეფექტურია. და იყო კითხვა ევსტაქიტის შესახებ, ანუ ევსტაქის მილის ანთების შესახებ. ეს არის ჩვეულებრივი, არაფერი განსაკუთრებული არ არის, როცა ადამიანი გაციებულია, ან სინუსიტი აქვს, ხო? ეს ანთება და ინფექცია შეიძლება გადავიდეს ევსტაქის მილზე. ანუ ეს სრულიად ჩვეულებრივი პროცესია. შესაბამისად, იმიტომ ახლა გაციების დროს ხშირად გვტკივა ყურიც. რატო? იმიტომ რომ ევსტაქიტია. იმიტომ რომ ევსტაქის მილის ანთება და ეს ანთებითი პროცესი გავრცელდა შეიძლება ყურზე და ადამიანს კიდეს ყურიც. არაა პრობლემა ეს. ძირითადად არაა პრობლემა, გაივლის თავისით დაახლოებით ერთი კვირის ფარგლებში. თუ არ გაიარა, ჭირდება დამატებითი კვლევები, დამატებითი მკურნალობა. ასევე ანტიბიოტიკები, თუ ბაქტერიული ინფექცია, ანტიბიოტიკები საჭიროა. თუ ბაქტერიული ინფექცია არ არის, მაშინ არაა საჭირო ანტიბიოტიკები პირიქით. არ შეიძლება ანტიბიოტიკები. არ შეიძლება, იმიტომ რომ შეიძლება ანტიბიოტიკების მიმართ რეზისტენტობა გამოიწვიოს ამან. აი ეს იყო, რის თქმაც მინდოდა, იმედია რომ დაგეხმარებათ ეს ყველაფერი. მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, დალაიქეთ, თუ მოგწონთ არხი გამოწერეთ, მადლობა ყურადღებისთვის.